Radio Imedia FM 105.9 და Notcast-ი პირდაპირ ეთერში, რაც იმას ნიშნავს, 19 საათი და 20 წუთია. ჩვენ დღევანდელი სტუმარი არის არაჩვეულებრივი პიროვნება და მე ვიცი, რომ ისი ფეხი იქნება ძალიან კარგი და ჩვენ გადაცემას ექნება ძალიან დიდი რეიტინგი, რადგან ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც საქართველოში ყველას უყვარს. და გამარჯობა ბატონო გია, როგორ ძანდებით? მოგესალმებით, ვარ იდეალურად, ფანტასტიურად, ბედნიერი, გახარებული და რა ვიცი, მიხარე. გია ჯაჯანიძე მყავს ეთერში, ვინც ხმაზე ვერიცით, მაგრამ დაწუნა ყველა მიცანით და მე უნდა გითხრა, რომ ჩვენი გადაცემის სპონსორი არის ფარმსახლი, რომელსაც აქვს ექსკლუზიური პროდუქტი და ბრენდი ბიონიკე, რომელიც არის იტალიური ბრენდი, ნომერ პირველი, რომელსაც აქვს როგორც სახის, ასევე ტანის მოვლის საშუალებები და შენ სახში გამოგეგზავნება ეს პროდუქცია და მე მინდა შემდეგ მითხრა აზრი, თუ როგორ მოგეწონება. აუცილებლად. დავიწყოთ მაშინ შეკითხვებით, მზად ხარ? მზად ვარ. კარგი. რა ვიცით შენ შესახებ? შენი აზრით. მე მგონია ყველაფერი, იმიტომ რომ ყველაფერს ყვები. ნუ ეხლა არ ყვები ისეთ პიკანტურ ამბებს, რაც დაუშვათ არაეთიკურია, დანარჩენი ყველაფერი. საერთოდ თვითკრიტიკული ვარ და ამიტომ ჯობია მე მოყვე ისებს, ვინმე ისე გაიგებდეს. ეგ თავდაცვა? არა, საერთოდ ესეთი ვიყავი. ყოველთვის? ყოველთვის. აი, საკუთარ თავს გარედან უყურებ ყოველთვის საკუთარ თავს. აი, ეხლაც დავუშვათ ჩაცმული, აი დავინახე რადიოს დერეფანში როგორი გავივლიდი, ტელევიზიაში როგორი გავივლიდი და აი იქიდან გამომდინარე ამას თავის მიზეზი აქვს. ბავშვობაში, აი პატარა რო ვიყავი, კლდე იყო ესეთი დიდი გამოხული, იქიჭდა მაყურებელი და მე ვიყავი გმირი, ფილმის გმირი. და სულ მეგონა, რომ იქ ხალხი მიყურებდა და უყურებდნენ პატარა ბავშვის ცხოვრებას. ლამაზად ვიღვიძებდი, ლამაზად ვტიროდი და აქ გამომყვა სულ ეს გვერდიდან ყურება. და ესე იგი სხვისია, სხვის აზრს შენთვის დიდი მნიშვნელობა აქვს? საერთოდ ერთი რამეა, არ დაიჯეროთ არასოდეს, როცა ამბობენ, რომ არ მაინტერესებს, ვინ რას ამბობს. ეს ცოტა ისეთი პოპულარულ ადამიანებს აქვთ ხოლმე ეს, რომ აი არ მაინტერესებს. მე მაინტერესებს და ყველას აინტერესებს. ეხლა რადიოში რო ზიხარ, ტელევიზორში რო ზიხარ, რას აკეთებ? შენი აზრი უნდა გამოთქვა. თუ იმ აზრს არ მიიღებს მაყურებელი და მსმენელი, აბა რა გინდა? ეგეც ხო არის, რომ სწორედ მაგიტო ვიღაცის აზრს იღებენ და ვიღაცის აზრს არ იღებენ. არა, ერთია, რომ შეიძლება არ მიიღო, მაგრამ მე რა ვშვები იცით, აი აზრი მაინტერესებს, ვითვალისწინებ ის, რაც ჩემთვის სასიკეთოა, რაც არა და არ ვიღებ. ოკეი, რა არ ვიცით შენ შესახებ? რა ვიცით ხო ვილაპარაკეთ, აი რამე არის ისეთი, რაც არ ვიცით და რასაც დღეს გავიგებთ ახლა? არაფერი ისეთი, აი რო გითხრა რაღაც. რამდენი წლის ხარ? 62 საათი. ძალიან ბევრმა არიცის. სხვათაშორის გეტყვით ერთ რამეს, აი რა არიცის, სტატუსი დავწერე, ალბათ 1-2 საათია, დილით ვდგები. ხო? აი ვახსენებ ღმერთს და არასოდეს შემსხორებაში არ მithქვამს, აი ხო არის ანთელს დაანთებ, ეს მინდა, ეს შემისრულა, ეს მამყოფე, ის არა, ღმერთო შენიცი მე რა მჭირდება რომ ვიყო კარგად. და მერე აი რა არიცის გეტყვი, მერე ვდგები, მერე ველაპარაკები ჩემ თავს, ახლოს უყურებ, აი როგორ ბერდება ჩემი თვალები, როგორ ბრძენდება და დღეს დილით აღმოვაჩინე, რომ აი აქ წამწამში ჭაღარა გამომივიდა. ვაუ, ახალი ინფორმაცია აქვს, რომ გიგა ჯაჯანიძეს წამწამში ჭაღარა აქვს. რა მოგწონს საკუთარ თავში? წამწამზე გამახსენდა ეს შეკითხვა. რა მომწონს საკუთარ თავში და ყველაფერი? რა არ მოგწონს საკუთარ თავში? რა არ მომწონს და არასთქმა ვერ ვისწავლე. მურიდებული ვარ. ზართულია. მურიდებული ვარ. აი შეიძლება ვერ გითხრა უარი.
იცი რა, ეხლა თქვენ ყველაფერი მომწონს და ალბათ გვისმეს ადამიანთა გარკვეული ნაწილი, რომელსაც არის რაღაცები, რაც არ მოსწონს. შენ ყოველთვის არა, საკუთარი თავი, შენ ყოველთვის ყველაფერი მოგწონდა საკუთარი თავი? არა, იცი რა არის, გეტყვი ძალიან უცნაურ რაღაცას. არასოდეს შენ ცხოვრებაში არ მიყიდია შარვალი და პერანგი, რომ არ გადავჭრა, იმიტომ რომ მკლავები მაქვს შედარებით მოკლე. ხო. და შარვალი სულ გრძელია. ანუ ხან მივხვდი რომ არ არაპროპორციული, ისე რომ არ მეტყობა. ხო და მომწონს ესეთი კომპაქტური რო ვარ. ოკეი. აი თან კიდე რა არის, ისე არ დაბეძებ, როგორიც გამაჩინა ღმერთმა, ისეთი ვარ და მომწონს რა. ანუ ყოველას უნდა მოგწონდეს საკუთარი თავი, ისეთები როგორებიც ვართ. და სხვათაშორის კიდე ერთ საიდუმლოს გაგიმხელთ. აა იმდენი ვიძახე, ბედნიერი ვარ, ბედნიერი ვარ, ბედნიერი ვარ, სანამ არ გაუბედნიერდი. ამიტომ აა ხე შეძახილის პრინციპით აა ის რომ კარგად ხარ, ეს უნდა დააფიქსირო. ნახე, ბედნიერ არ ვამბობ ყოილა რომ ბედნიერი ვარ. აი ეხლა ვზივარ აქ, ლაპარაკობ. ლაპარაკობ ცოცხალი ვარ. დილი თავდექი ცოცხალი ვარ. რაღაცა რომ ტკივა გამიფიქრებია. აი ტკივა. ბედნიერი ხარ. აი მე ესე გადარი რომ იყო აღარ მეტკინებოდა. ამიტომ სიცოცხლის სიყვარული მაქვს. ну ай 1000%-იანი. ხო, ეგ ნამუშევარი გაქვს, ესე ვფიქრობ და შენ ყოველდღე მუშაობ საკუთარ თავზე, რომ ბედნიერი ხარ, ბედნიერი ხარ და ბოლოს უკვე ფიქრი ეგრე ჩამოგეყალიბა. ნამუშევრის გარდა თუ არ მოგდგამს, ანუ პოზიტიური აზროვნება. ხო, პოზიტიური, სულ ეს ამაკ. როგორ იწებ დღეს? მაგ ჩემი რიტუალი, რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ, სადმე რომ მივდივარ, ან სამსახურში, ან შეხვედრაზე, ან გადაღებაზე, აუცილებლად 3 საათით ადრე უნდა გავიღვიძო. ოკეი. ამ 3 საათით, აი, სადღაც 9:00 საათი, აი, დავბოდიალობ, აი რა, ნელ-ნელა ვფხიზლდები. აი, არა მაგო წამოხტი, ჩავიცი. ну ай хо аутებოთ უნდა ვჭამო ვაშლი, აი რაც პირველია ვაშლი, რაც თავი მახსოვს ჭამ ვაშლს, მე აუცილებლად ლიმონიან ყავას ვსვავ სუსტ და მე მივირთმევ ბოსტნეული салаტს. რის მიხედვით არჩევ აქსესუარებს? მომინდა მიხედვით არა. აი რა ტანსაცმელს უხამებ, თუ უბრალოდ აქსესუარს უხამებ ტანსაცმელს? არა, აი ჩავიცვი. ხო, პატარა ეხა შეხამებული არის საკმაოდ ჩემი აზრით. ჩავიცვი. ხო. აა და ფიქრობ, გავიკეთო ბეჭედი თუ არ გავიკეთო? ხო, გავიკეთებ. მე ძალიან ბევრი მაქვს. რო ცუთ ხასიათზე ხარ ოდესმე? სხვათაშორის ჩემმა პროდიუსერმა ამრიტა ჯანაშიამ შემახსენა ეხლა ერთი ჩემი ციტატა ერთ-ერთ სტატუსში. აი დარდოფ იმას, რომ არაფერს არ ვდარდოფ. არა ვარ ცუდ ხასიათზე. მიყვარს მარტოობა. ვარ ძალიან, აი მარტო რო, მიყვარს მარტო ჭამა. სუ ესე იყავე? აი მე სუ. ბავშვობი და? ბავშვობაში სუ მეჩხუბებოდა რომ აი დააცად, დაგვაცადე, ყველას ერთად დაგვეჭამა. ან არ ვჭამდი მანამდე, ან მანამდე ვჭამდი. აი არ მინდოდა და რატომ? ეხლა გეტყვით. ჭამა არის ჩემთვის არ ვარ გურმანი. ოკეი. ჭამა არის ჩემთვის. კეთება გეხერხება? კი, ძალიან. ერთგვარი რიტუალი. ჭამ ჩუმად, ვფიქრობ, ვფიქრობ კარგ რაღაცეებზე და აი ესეთი ბედნიერი ვარ. ა კიდე რა რიტუალები გაქვს? აი ჭამა რიტუალია, დილის ვაშლის ჭამა რიტუალია. კიდე რამე რიტუალი გაქვთ ისეთი, რომელიც აი განსხვავებული რიტუალი გაქვს რაიმე? ა კარგი გეტყვი. ა ბანაობის დროს ხო დავამთავრე ბანაობა. აი ესე ვიდებ გულზე ხელს, ესე და ასამდე ვითვლი, აი ეს წყალი მომდის, ასამდე ვითვლი და აი ყველაფერი ცუდი, რაც კი არსებობს, ფიქრები, შემთხვევები, აი ყველაფერი, ყველაფერი გადის. და აი ეს აი როგორი სუფთა, ის კი არა რომ იბანავე და რაღაც ის ქვეშ ხარ ამ დროს, ის ქვეშ
და ეს არის ჩემი ნეტარება. აი, იმიტომ ჭირდება 3 საათი მომზადება. დაგჭირდება მაგ შემთხვევაში. გინდა გქონდეს მინდა მქონდეს ჯანმრთელობა. ოკეი. არასდროს გავაკეთებ. არასდროს არასოდეს არ მოვკლავ ადამიანს. რა თქმა უნდა. ყველაზე მეტად გინატრება. მენატრე არა მაგით ეგეთი რამე. არა ადამიანი ვინც გენატრება. ნახე, აი ბავშობა არ მენატრება მიუხედავად იმისა, რომ ძალიან შინაარსიანი ბავშობა მქონდა. არ ადამიანები მენატრებიან აი რაღაცა ფიქრის მომენტში და ისე რომ აი მენატრებოდეს არა. აი გეტყვი შეიძლება გრძლად გიპასო ხო? ნახე მთელი ჩემი არსება, სიცოცხლე, სიყვარული, მომავალი, აწმყო, ყველაფერი არის ერთ რამეზე დამოკიდებული, აბათ თქვენს გაიაზრეთ, რასაც გეტყვით. ნახეთ ა პატარა ვიყავი 20 წლის ან 19 წლის მარჯანიშვილის მეტროსთან იდგა ერთი კაცი, რომელიც ციგნებს ყიდდა. და აი ეს კაცი მივედი და ფული მაქ ცოტა და ციგნი უნდა მომყიდოს. ხო და არა მაქ მეთქი დამიკლებთ და აბაო 40 კაპიკს დაგიკლებო, კაპიკობა იყო. და ამოვიღე დავთვალე ფული და არ მყოფნის მაინც. კარგიო, კარგიო, რაც გინდაო, რამდენიც გაკ იმდენი მომეციო და მოგცემოდა ისე გამიხარდა, რომ ამ კაცმა მეორე წიგნი მაჩუქა. ნუ ვიყავი სასწაულად ბედნიერი, მეორედ რომ მივედი, კიდე ვიყიდე ციგნი და ციგნი ვკითხე, უზნაძის ციგნი ხომ არა გაქვთ მეთქი? ხო და კიო მაქო, ოღონდ გათხოვებო. და მათხობა. აი ეს შეგრძნება მენატრება. კაცმა რომელმა ჩემი სახელი და გვარი არიწოდა. მენდო. და მათხოვა ციგნი. ნახეთ თუ ადამიანს არ ვენდობი, მასთან არ მაქვს საერთო. ნუ ახლა არი მუშაობ რაღაცა, მაგრამ აი თუ ნდობა არ მაქვს, არ მიყვარხარ, არ ძმძულხარ და აი ეს შეგრძნება მენატრება. მოვედი, მოუტანე ერთი კვირის შემდეგ ციგნი და ეს ციგნი ამ კაცმა მაჩუქა. და სხვათაშორის აი ამ კაცის გადაღებას ვაპირებ არაჩვეულებრივ. ცოცხალია ხა ეს კაცი? ცოცხალია, მოხუცია, ყავს შვილი, ცოტნე და გეტყვით ძალიან უცნაურ რაღაცას, კარგი ფინალი აქვს. ერთხელ მითხრა რომ აქ მარ არა მაქო ის ციგნი რაც გინდაო და ეხლაო წადიო ეს პლეხანოვზე როგორ მახსოვს 85 აღმაშენებლის 95 ნომერია და უნდა შეხვიდე შიგნით და გარაჟი იყო. ამ გარაჟი იყო ციგნები ეწყოთ ამ გარაჟში და შევდიოდი და ვკითხულობდი ხოლმე იქ გარაჟში. ხო, გარაჟი ისე იყო გაკეთებული და იქ შვილი იყო ცოტნე, ის დამხვდა, ის ციგნი მოვძებნეთ და გავიდა დრო და მირეკავს ცოტნე და მეუბნება, რომ კაფე გავხსენითო ბებერი ბუკინისტები და დამპატიშა იქვე გარაჟში და ჩემი გაცოცხლდა ეს ჩემი შეგრძნებები. ამიტომ ამ ნდობამ ადამიანი რომ მენდო უცხო მის მერე აი სულ მინდა რომ გავამართლო ადამიანების იმედები. ზოგადად ადამიანი აი ისე მიყვარს, მიყვარდება ყველა, ოღონდ მერე გადაფასდება ხოლმე თუ რამეს მაჩვენებს. და შეიძლება ესე უპირობოთ ენდობი ხოლმე დასაწყისიდან ადამიანს. აბა, არ ენდობი? მაგრამ უგეწონა ის როგორ? არა, გეტყვი რატო? ხო. პირველი 5 წუთი ვარ შტერი. გენდობი ყველაფერში. აი რომ მოვგონდები ხოლმე. მე რე რომ გონზე მოვდივარ, მე რე ბებიეჩემმა მითხრა ესეთი რაღაცა, რომ არიცი არ დაგინახავს
არ გაგიგია და ეხლა წერ. მე შენი ბძენი ყოფილა. ვაო, წერ, ბრმავარ, ყრუვარ და მუნჯი. ხო. აა რა არის იცი? გენდობი თავიდან. ხო. გენდობი და აუცილებლად არ მალავ. ხო. ოღონდ აუცილებლად გამოგცდი. ოკეი. ისე რომ ვერც მიხვდები. კარგი. ა მაგრამ თუ გაამართლებს მე უკვე უპირობოდ ახლობელი ადამიანია შენი? არა, და არა, მე კიდე, მე. ან სულ გამოცდაშია შეთანხმება. არა, პერიოდი, პერიოდი. კარგი. ა ცუდი თვალის გჯერა არსებობს. კი. ჯადოს. ა არსებობს. ახ ჯადოს ეკლესია აღიარებს მე რა. ისე აი გადაცემებისთვის ეხლა ისნა დაგისვა შეიძლება ყველას აინტერესებს. გადაცემებისთვის სპეციალურად იგონებდი რამე სიუჟეტს ან აი რამე გადაცემის თემას ან ხონდა რაღაცა ისეთი რაღაცები მე მინახავს მაგათად რომელიც ცოტა გამკვირვებია, ანუ დრო არსებობს რა. გახსოვს რომელი? კი. მითხარიაბა? აი მაგალითად ლუცის თემა რო იყო. არაფერი გავიგეთ. ხო. ჩემო პროდიუსერმა მანონი ოქრუაშვილმა გაიგო, რომ არსებობს ესეთი ოჯახი, სადაც ცხოვრობს უცხო პლანეტაზე ლუცი და წავედით გადაღებაზე. ჩემი საყვარლის სიუჟეტია ეს. წავედით გადაღებაზე. გადავიღეთ. აჰა. არაფერი არ დაგვიდგამს. არაფერი. მაშინ ხო იცოდი რომ არ არსებობდა ის ლუცი? არა, მომწვინე, არა. ნახე ჩემო კარგო, გტკივა რაღაცა. ხო. აა წახვედი ექიმთან. ხო. გეუბნება ეს გტკივა. შენ ხო არ იცი ის ორგანო როგორია და რანაირია. მივედი და არ გჯერა არ ხდება. გამარჯობათ, რაშია საქმე? ჩვენ გავიგეთ ესეთი ამბავი. ეხა ხო უნდა მოისმინო? აუცილებლად. იქნებარი. რა თქმა უნდა. ხო და ამიტომ მე არ ვიცი არის თუ არა. უკვე დაიწყეს მოყოლა. გავიკვირვე. მახსოვ ხარ. და შეკითხები დავსვი. შეკითხები დავსვი რომ კი მაგრამ აი ეს კაც ცოლ ქმარი დგას წინ. აი ესე დგანან უყურებენ რაღაცას და უცფად პანჩური ამოარტყა ლუცინ. შენ თვალწე? არა, საერთოდ. ყვებია. ხო და სად არის? მე უთხარი ვაიმე მეთქი, ბავშვი სად იყო ამ დროს მეთქი? ჩვენს უკან იდგაო. ეხლა ესე ხო არ ეტყვი რომ ის არ აქვია. მაგრამ ძალიან საინტერესო. და შენ ერთხელ თქვი, ახლა ამას უცებ მოვაყოლებ, რომ რადგან გადაცემის დრო იწურება, ერთხელ თქვი ესეთი ფრაზა. სხვა თუ შეიძლება ჩემთან, მაგრამ არ გახსოვ შეიძლება. სტაბილურათო პირველ ადგილზე ყოფნას, პირველ ადგილზე ყოფნასო მირჩევნია მეორე სტაბილურად ადგილზე ყოფნაო. აი ესეთი რჩევა მომეცი. აი ესე ჩვენ შევხვდით ერთმანეთს და აი ეს რჩევა მომეცი. აი დღეს ეხა რა რჩევას მისცემ შენ ჩვენ მსმენელებს, რომელიც ცხოვრების აი რაღაც კრედოდ შეიძლება განიხილოს. ნახე, მე ვარ წინდახედული ადამიანი. მე ვიცი რომ ადამიანს ყველა ნებისმიერ ადამიანს თქვენს გინდათ პირველობა, რატომაც არა. ვართ მე გიჟი, რომელსაც უნდა პირველობა. ხო. არ დაგეტაკები, არ დაგიწებ ბრძოლას, არ გაგიკეთებ ცუდ რაღაცას. ეხლა მე როგორ გავხდები პირველი? გაგიკეთებ ყველაფერს, მოგეხმარები, რომ დაიკმაყოფილო ეს სურვილი, რომ გახდები პირველი, ხო უნდა დაწინაურდე და წახვალ, მე ვარ პირველი. ვიქნები კარგახანს, მე მეორე. გამოჩნდა ვიღაცა, კიდე უნდა პირველობა. იმასაც ვეხმარები. იცი რა არის, მე ვერთობი. აჰა. ბერთობი თან საინტერესოა. თან ხო გინდა რომ გაიმარჯო. ახლა მტერი იყოს უგამარჯვებული. თუ მაგ ვეღარ იცოდ, ხო, ვეღარ кайფობ უკვე რაღაც. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო გია ჯაჯანიძე და ფიქრობ ყველაზე პოზიტიური ჩევი მოგცა ცხოვრებაში და მადლობა გია რომ იყავი ჩვენი სტუმარი. გისურვებ წარმატებას და გიყვარდეთ ერთმანეთი. მადლობა.